მოგესალმებით ძვირფასო მაყურებლებო, მე ვარ საბა ბეგაძე, ვინც მიცნობთ ვარ გამას რეფერი და არბიტრი და დღეს ჩვენთან ერთად განვიხილავთ გამას ივენტს, რომელიც ჩატარდა 21 ივნის გამა ჰოლში, სადაც მთავარ ბრძოლაში შეხვდა ბაქარ გელენიძე და ლევან იანკოშვილი გრან-პრი ფინალში. დავიწყოთ ჩვენი განხილვა პირველი ბრძოლით ოხანაშვილი ციკლაური. სამწუხაროდ აფსეტი არ მოხდა. მოულოდნელად ციკლაურმა შეთავაზა ოხანაშვილს შიშველ მუშტებზე ბრძოლა. ოხანაშვილმა ეს შეთავაზება მიიღო და პირველი წამებიდან გამოჩნდა სამწუხაროდ ციკლაურს არ შეუძლია ასეთ მაღალ დონეზე რამე შეთავაზოს ოხანაშვილს. პირველი რაუნდში იყო რამოდენიმე ნოკდაუნი, ციკლაური რამოდენიმეჯერ დაიჩოქა, რით შეაჩერა ოხანაშვილის შეტევა. ჩემი აზრით ერთხელ არაუშავს და ორჯერ სამჯერ ასეთ რაღაც რო ხდება, მსაჯმა как მინიმუმ უნდა გააფრთხილოს, მაგრამ გიგორმა არ გააფრთხილა და პირადი გადაწყვეტილება არის, ესე იგი არ იყო საჭირო. და უკვე მეორე რაუნდში ნოკდაუნის შემდეგ ციკლაურმა ვერ გააგრძელა ბრძოლა. მაგრამ მინდა რომ ვთქვა, რომ კარგათი ბრძოლა, ცოტა ეშინოდა შეტევაში გადასვლა, მესმის რატოც ეშინოდა. მაგრამ მიუხედავად ამის, ბრძოლა იყო საკმაოდ სანახავი. გადავიდეთ შემდეგ ბრძოლაზე. მეორე ბრძოლა ბექა ჭინჭარაული და საბა კვიჟინაძე. ესეც იყო ძალიან საინტერესო ბრძოლა, შედგა თითქმის სრული 4 რაუნდი. პირველი რაუნდში უპირატესობა ჰქონდა ჭინჭარაულს და მე ამ ბრძოლაში არბიტრი ვიყავი და მომეჩვენა, რომ ბრძოლა გაჩერდება მეორე ან მესამე რაუნდში, მაგრამ მოულოდნელად საბამ პირველ წამებში მეორე რაუნდში კლინჩიდან გაატარა 2 კაი დარტყმა და იყო 1 ნოკდაუნი. მეორე რაუნდი რა თქმა უნდა წაიღო საბამ 10-8, იმიტომ რომ ნოკდაუნი იყო. მესამე რაუნდი მოიგო ჭინჭარაულმა, მაგრამ ნახეთ რა მოხდა. 10-9 პირველი რაუნდი ბექას, 8-10 მეორე რაუნდი საბას და 10-9 ისევე მესამე რაუნდი ბექას. ანუ გამოდის ფრე. ამიტომ საჯებს მოუწიათ მეოთხე რაუნდის დანიშნა და მეოთხე რაუნდში საბას კუთხემ გადმოაგდო პირსახოცი და ბრძოლა შეჩერდა ტექნიკური ნოკაუტით ბექა ჭინჭარაულის მოგებით. მესამე ბრძოლა შედგა იაშვილი ხვიჩავა, ტარზანა, ყველა იცნობს ტარზანას. და ასე შედგა, რომ პირველი წამებიდან ტარზანამ შეუტია ხვიჩავას. ეს შეტევა კარგ ბლოკში მოითფინა ხვიჩავამ და უპასუხა თავის შეტევით. რამოდენიმე კაი დარტყმა გაატარა და სამწუხაროდ იაშვილმა ეს ბრძოლა ვერ გააგრძელა. ტექნიკური ნოკაუტით მოუგო ხვიჩავამ. მეოთხე ბრძოლა ბესტავაშვილი გრიზლი ხრიკულის წინააღმდეგ, ძალიან სანახავი ბრძოლა იყო. ვიცი რომ ყველას მოგეწონათ. პირველ რაუნდში ჩვენ გქონდა 4 ნოკდაუნი, 2-2-ზე, ანუ ორჯერ ბესტავაშვილმა დაუნოკდაუნა, ორჯერ ხრიკულმა. მეორე ნოკდაუნის შემდეგ გიგორმა ანიშნა, რომ ბრძოლა დამთავრდა, მაგრამ რაღაც გაუგებრობა მოხდა სავარაუდოდ და ხრიკულმა გააგრძელა ბრძოლა. მაგის მერე კიდევ ნოკდაუნში დაუნოკდაუნა ბესტავაშვილი და ასე დამთავრდა ეს რაუნდი 2 ნოკდაუნი ერთი მხრიდან, 2 ნოკდაუნი მეორე მხრიდან და გადავიდა მეორე რაუნდში. მეორე რაუნდი კი სიურპრიზების გარეშე დამთავრდა. გრიზლი მეგრევა შეუტია ხრიკულს და მეორე ნოკდაუნის მერე გიგორი კი ძალიან ცდილობდა რომ ბრძოლა გააგრძელდეს, მაგრამ სამწუხაროდ ხრიკულმა ვერ გააგრძელა და ასე ბესტავაშვილმა მოიგო ნოკდაუნით
მეორე რაუნდში ეს ბრძოლა. გადავიდეთ მეხუთე ბრძოლაზე. კოჩიაშვილი გორილა და ტერლოევი. ამ ბრძოლაში, როგორც კი მე ვთქვი პოდკასტზე, ტერლოევის კრივის გამოცდილება არ იყო საკმარისი იმისთვის, რომ გორილას შეტევას გაუძლოს, ამიტომ ძალიან სწრაფად დაამთავრა გორილამ ეს ბრძოლა. პირველ რაუნდში ჯერ იყო ერთი ნოკდაუნი, მერე უკვე ნოკაუტი და იძულებული ვიყავი, რომ ბრძოლა გავაჩერო და გამოვიძახო რინგზე ექიმები, იმიტომ რომ ნოკდაუნი იყო საკმაოდ მძიმე. გადავიდეთ კო-მეინ ივენტზე, სუხიშვილი მუშკუდიანი, სადაც რეფერი ვიყავ მე პირადად. ძალიან ტექნიკური ბრძოლა, ორივე მებრძოლე ძალიან კარგად აჩვენეს თავისი თავი ამ ბრძოლაში, მაგრამ მუშკუდიანის დარტყმები გამოჩნდა ცოტა უფრო მძიმე ვიდრე სუხიშვილის. ამიტომ მეორე რაუნდის ბოლოს მძიმე ნოკაუტის შემდეგ ვიღაცას მოეჩვენება, რომ სუხიშვილი უცებ წამოდგა, მაგრამ იმ მომენტში მაგი არ იყო მზად რომ გააგრძელოს ბრძოლა. ამიტომ ამ ნოკაუტის მერე მე ვიყავი იძულებული რომ გავაჩერო ეს ბრძოლა, რომ შევინარჩუნო სუხიშვილის ჯანმრთელობა. კარგი მეგობრებო, გადავიდეთ ნელ-ნელა მეინ ივენტზე, სადაც შედგა გამა გრან პრის ფინალი 62.5 კილოში, ბაქარ გელენიძე, ლევან იანკოშვილი. ამ ბრძოლაში მე ვიყავი რეფერი და როცა რეფერი ხარ რინგში, შენ ბრძოლას ვერ უყურებ ისე როგორც უყურებს არბიტრი. ანუ იმ მომენტში იმის გააზრება, ვინ მოიგო რაუნდი და ვინ წააგო რაუნდი, რა ქულები იყო და ვის მიცემდა რაუნდს, იმ მომენტში რეფერი ვერ გაიაზრებს. ბრძოლის მერე ბერმა მკითხა ჩემი აზრი, რას ფიქრობ ამ ბრძოლაზე და მე პირდაპირ ვამბობ ხოლმე, რომ სამწუხაროდ მე ვერაფერს ჯერ ვერ ვიტყვი, სანამ არ უყურებ რეპლეის. იმიტომ რომ როცა რეფერი ვარ, მე მაგაზე ვერ ვფიქრობ. მე ვფიქრობ იმაზე, რომ ბრძოლა შედგეს წესებში. ამიტომ ახლა თქვენთან ერთად დავიწყებთ პირველი რაუნდიდან და ბოლომდე უყურებთ ბრძოლას ლაივში. ყოველ რაუნდის მერე ჩვენ დავწერთ ქულებს, ისე როგორც დავწერდი მე და მე ამ ქულებს აგიხსნით. ანუ რატო დავწერე ეს ქულა და ბოლოს დავითვლით, ვინ მოიგო ეს ბრძოლა ჩემი მხრიდან რა, აი მე როგორც ვხედავ ამ ბრძოლას. დავიწყოთ პირველი რაუნდით. მორჩა პირველი რაუნდი, ძალიან ბევრი მასალა არ აგვაქვს, მსაჯებს აქ რო ვილაპარაკოთ, მაგრამ იყო ნოკდაუნი, პირველ ნახევარში გელენიძემ კაი ნოკდაუნი, დაანოკდაუნა იანკოშვილი კაი ჯებით და რა შემიძლია თქვა ამ რაუნდზე. ეს რაუნდი იყო თანაბარი, ძალიან თანაბარი, შეგიძლია გელენიძის მიცემოგება, შეგიძლია იანკოშვილის მიცემოგება, მაგრამ ჩემი აზრით ეს იყო 10-10. ძალიან თანაბარი ბრძოლა. თითქმის შეტევები არ იყო, ბოლოს იყო რაღაც ერთი შეტევა გელენიძის მიერ და ჩემი აზრით მე უნდა მეთქვა პირველ რაუნდში მებრძოლეებისთვის, რომ უფრო გააქტიურდნენ. ამიტომ 10-10 რო დავწეროთ, კიდევ უნდა ჩაუთვალოთ გელენიძის ნოკდაუნი. ამიტომ რა გამოდის? ნოკდაუნს უთვლით გელენიძეს და ამ ნოკდაუნით კიდე რაუნდს იგებს. გამოდის 10-8. კიდევ ერთხელ ავხსნი. თანაბარი ბრძოლა იყო, თანაბარი რაუნდი იყო, მაგრამ გელენიძემ დაანოკდაუნა იანკოშვილი. ამით მოიგო რაუნდი და კიდე ჩაითვალა ნოკდაუნი.
მეორე რაუნდი დამთავრდა. ესეც არ იყო ძალიან გამოხატული შეტევებით რაუნდი, მაგრამ ჩემი აზრით იანკოშვილის შეტევები იყო უფრო მიაყენა ზიანი გელნინიძეს და ისედაც ცოტა უფრო აქტიური იყო იანკოშვილი, ამიტომ მე პირადად ვწერ 10-ით 9-ს იანკოშვილი. ბევრად უფრო აქტიური მესამე რაუნდი გვაქვს. ნოკდაუნი დაუბრუნა იანკოშვილმა გელენიძეს და ძალიან ახლოს იყო მეორე ნოკდაუნთან. კლინჩში შევიდა ეგრევე გელენიძე და ამით თავი დაიზღვია და მეტი დარტყმა არ მიიღო. ცოტა დისტანციაზე რომ მომختارიყო ეს მომენტი, დარწმუნებული ვარ, რომ იქნებოდა მეორე ნოკდაუნი. ამიტომ მე ვწერ აქ 10-8 იანკოშვილი, მოუგო რაუნდიც და ნოკდაუნიც მოიპოვა. მეოთხე რაუნდი არის ძალიან ძნელი რო შეაფასო. პირველი ნახევარი რაუნდის მომიჩვენა, რომ იანკოშვილი იყო უფრო ზუსტი და ცოტა უფრო მძიმე დარტყმებს უტარებდა გელენიძეს, მაგრამ მეორე რაუნდის ნახევარში გელენიძემ გადატეხა იანკოშვილი ჩემი აზრით. კლინჩში ძალიან ბევრი იმუშავა, კლინჩში გამოსვლის დროსაც იმუშავა. ამიტომ სულ მცირე უპირატესობით მე აქ დავუწერდი 10-ით 9-ს გელენიძე. სანამ მეხუთე რაუნდი დაიწყება, მინდა რომ გაგიზიაროთ ის, რომ ჩემ ჩანაწერებში არის ფრე. ანუ გამოდის, რომ მეხუთე რაუნდი არის გადამწყვეტი ჩემთვის. პირველი რაუნდი 10-ით 8 გელენიძე, შემდეგი ორი რაუნდი მოუგო იანკოშვილმა 10-ით 9 და 10-ით 8 და მეოთხე რაუნდი მოიგო გელენიძემ 10-ით 9. ეხლა არის მეხუთე რაუნდი, რომელიც გახდება გადამწყვეტი, როგორც უკვე ვთქვი. ძალიან ყურადღებით უნდა უყუროთ და დავაკვირდეთ ყველა მომენტს. ძალიან მიგვირს, მაგრამ მეხუთე რაუნდი გამოდგა ისეთი, რომ აქ ეჭვიც არ მეპარება. რაუნდი ვისი არის? ეს არის 10-ით 9 გელენიძე. ახსნი რატო? ვისაც თვალები გაქვთ და ბრძოლაში ცოტა გესმით, ისედაც ნახავთ, რომ გელენიძე იყო ბევრად უფრო აქტიური დისტანციაზე და ძალიან აქტიური კლინჩში. რაც შეეხება კლინჩს, ვიღაცა ახლა დაწერს ან იტყვის, რომ ეს კლინჩი იყო გასაჩერებელი, ან გელენიძე სადმე საბურავი ეჭირა, ან იანკოშვილი ეჭერა. მე ვიდექი პირდაპირ მაგენის წინ და ვაკვირდებოდი, ვინ იჭერს, ვინ რას კიდებს ხელს და რას არ კიდებს. და მინდა ვთქვა, დარწმუნებული ვარ იმაში, რომ არც გელენიძე, არც იანკოშვილი აშკარად არ იჭერდა ამ კლინჩს, რომ გავაჩერო.
კლინჩი იყო ძალიან აქტიური, გელენიძე უტევდა, იანკოშვილი ცდილობდა რომ თავი დაიცვას და კლინჩი ერთი წამითაც და არ გაჩერებულა რომ მე შევერიო და გავაჩერო და გავაზავო ეს კლინჩი. ამიტომ ეს მეხუთე რაუნდი აქტიური კლინჩით და დარტყმების ტონაჟით აშკარად მოიგო გელენიძემ. გადავიდეთ ჩვენ წერილებზე, როგორც უკვე თქვი, მეხუთე რაუნდი იყო გადასაწყვეტი ამ ბრძოლაში. მეხუთე რაუნდი 10-9 მოუგო გელენიძემ და სულ მცირე უპირატესობით, ანუ ერთი ქულით ამ ბრძოლაში გამარჯვებული ჩემ წერილებში გამოვიდა ბაქარ გელენიძე. ამით ვამთავრებთ ჩვენ დღევანდელ განხილვას. ჩემი აზრით ძალიან საინტერესო და ძალიან სანახაობრივი ჩხუბები იყო. ვისაც გაქვთ რამე კითხვები ან თქვენი აზრი ვინ მოიგო ან ვინ წააგო, გთხოვთ კომენტარებში დაწერეთ. ოღონდ ერთი თხოვნა მექნებათ თქვენთან. არ დაწეროთ პროსტა იანკოშვილმა მოიგო ან ბაქარმა მოიგო ან წააგო. თქვენი აზრი ახსენით. დაწერეთ რატომ მოიგო იანკოშვილმა ან რატომ მოიგო გელენიძემ. ეს ძალიან საინტერესო იქნება პირადად ჩემთვისაც და ორგანიზაციისთვისაც, რომელიც გაეცნობა თქვენს კომენტარებს და თქვენს აზრს.